სახიობი როზამუნდ პაიკი სერიალის მტრობა მსახიობთა შემადგენლობას შეუერთდა. პროექტის მეორე სეზონი პრინცი ჩარლზისა და პრინცესა დიანას ურთიერთობას შეეხება. სწორედ ამ უკანასკნელის როლი ხვდა წილად ვარსკვლავს. მტრობის ახალ სეზონს ბუკინგემის სასახლე ერქმევა და მასში 10 სერია შევა. ჩარლზის როლზე მეთიუ გუდი მოიაზრება, რომელსაც მაყურებელი სერიალიდან გვირგვინი უკვე კარგად იცნობს. ახალ სეზონში დიანასა და პრინცის ურთიერთობა დაშორების შემდეგ იქნება ნაჩვენები. ყურადღება გამოხულდება 1997 წელს პრინცესას ტრაგიკულ გარდაცვალებაზეც. შეგახსენებთ, რომ სერიალის ამ სეზონის სცენარისტი კლავ რაიან მერფი იქნება. კანის 71 კინოფესტივალის დირექციამ ოფიციალური პოსტერი გამოაქვეყნა. მასზე ჟან-ლუკ გოდარის 1965 წლის ფილმის შეშლილი პიეროს კადრია, რომელზეც მთავარი როლის შემსრულებლები ჟან-პოლ ბელმონდო და ანა კარინა არიან გამოსახულები. შეგახსენებთ, რომ ფესტივალი 8 მაისს დაიწყება და მასში წელს მთელი რიგი ცვლილებები შევა. კერძოდ, ვარსკვლავებს წითელ ხალიჩაზე სელფის გადაღება აიკრძალებათ, ასევე არ შედგება იმ ფილმების ჩვენება, რომელთა პრემიერაც მანამდე შედგა. პოპულარული ტელეარხი Netflix პატრიკ ზიუსკინდის რომანის სუნამოს მიხედვით სერიალს გადაიღებს. რომანი ახალგაზრდა მკვლელზე მოგვითხრობს, რომელიც უჩვეულო სუნამოს შექმნით არის შეპყრობილი. ის 1985 წელს დაიწერა, ხოლო 2006 წელს მისი წარმატებული ეკრანიზაცია შედგა. მთავარი როლები მასში ბენ უიშოუმ, ალან რიკმანმა და დასტინ ჰოფმანმა შეასრულეს. ვის შეხვდებით სერიალში, ჯერჯერობით უცნობია.